მეგობრებო, 9 მაისი, იცით, არის ევროპის დღე, დასვენების დღეა თან და ყველა ჯგუფმა, პოლიტიკურმა ჯგუფმა, სამოქალაქო ჯგუფმა გადავწყვიტეთ, რომ ძალიან ბევრნი გამოვიდეთ თბილისში. ვიკრიბებით 7 საათზე რამდენიმე ადგილას თბილისის, საიდანაც მარშით გავეშურებით ევროპის მოედნისკენ. რესპუბლიკის მოედანზე შევიკრიბებით 6 საათიდან, შევიკრიბებით მარჯანიშვილის მეტროსთან და შევიკრიბებით ავლაბრის მეტროსთან 6 საათიდან და 7 საათისთვის დავიძრებით ყველანი ერთად ევროპის მოედნის მიმართულებით. მნიშვნელოვანია იცოდეთ, რომ მერიას ვაცნობეთ ფორმალურად რამდენიმე დღით ადრე, ერთი კვირით ადრე, რომ ყველა ეს მარშრუტი იყოს სანქცირებული, ანუ ნება დართული, რომ ვერც ერთი ადამიანი ვერ დააჯარიმონ და მსგავსი დოკუმენტი შესულია უკვე მერიაში, ეს ცნობისთვის მნიშვნელოვანია, ჩემის აზრით იცოდეთ, ასე რომ გელოდებით ყველას 9 მაისს თბილისის ნებისმიერ თქვენთვის ხელსაყრელ ლოკაციაზე. კოალიცია ცვლილებებისთვის პარტია ახალი ვიკრიბებით მეტრო ავლაბართან საღამოს 6 საათიდან. გელოდებით ძალიან ბევრს მეტრო ავლაბართანაც და ნუ სხვა ლოკაციებთანაც, სადაც თქვენ შეძლებთ. მადლობა.